Deklaracijas fonze politikuri devnis faktebis apgrdzeldeba. Poeziis saghamo, romelic Davis mizezi xteba. Ტყიბულის rayonshi sofel Cuzhvatis kulturis saxlis direktors adgilobrivi khelisupleba daupirispirda. Uprashvils koalitsia Khartuli ocnebis mier saarchevno kampaniis Farglebshi dagegmil saghamoze monaწilneobis misaghebad akhalgazrdebis sharcheva daevala. Am fakt sofelis rtsmunebulis Jemal Oboladzis gaghizianeba mokhva. Oboladzem kulturis saxlis direktors daureka da koalitsiastan tanamshomlobis gamo sitqveri sheuratsqopa miaghena. Fakt koalitsiis tsevrebit შეესწრნენ. Magram რომ გაიგო რომ შემოდის ქართული ოცნება, მან იფიქრა თითქოს მე ვარ ამ ქართული ოცნების წარმომადგენელი და ვატარებ ცუცხვათში, სოფელ ცუცხვათში აგიტაცია, პროპაგანდა ახალგაზრდებთან, მაგრამ თათვისთვა ჩემი შეხედვით ახალგაზრდობასთან იყო სხვა კუთხით ამრახული, რომელიც მან ვერ გაიგო სატელეფონო საშუალებით. Ну, თქვა იმ კაცმა მისამართი, ჩემი მისამართი რაღაც შეურაცხმობილი სიტყვები კითხვა, რომელსაც თვითონაც აღიარებს, რა თქმა უნდა. როდესაც სოფლის რწმუნებული მა გაიგო ეს ფაქტი, რომ ბატონი თემური მეხმარებოდა მე და მე ვიყავი წარმომადგენელი ქართული ოცნების, განხორციელდა სატელეფონო ზარი, სადაც უცენზურო სიტყვებით წავიდა ლანძღვა ბატონი თემურის.